ინდიაი წინა საარჩევნო დაკვირვების წინასწარი შედეგები გამოაქვეყნა. ორგანიზაციის წარმომადგენლები 4 დღის განმავლობაში ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ აქტივობებს აკვირდებოდნენ. ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის პრეზიდენტის კენეთ ვოლეკის განცხადებით, ივლისში საქართველოში გრძელვადიანი დამკვირვებლები ჩამოვლენ, თუ რა წერია დასკვნაში პირდაპირ ეთერში თამთა სანიკიძე ისაუბრებს. თამთა, კონკრეტულად უფრო რა წერია ამ ინდიაის დასკვნაში? მე ახლა ხელთ მიკავეა აი ეს ანგარიში, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ გამოაქვეყნა ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის სპეციალურმა დელეგაციამ. ეს დელეგაცია ქვეყანაში 4 დღის წინ ჩამოვიდა, რათა მოეხდინა დაკვირვება წინა საარჩევნო პერიოდზე პოლიტიკური პარტიების აქტივობებზე და ზოგადად იმ პროცესებზე, რომლებსაც შეუძლია გავლენა მოახდინოს არჩევნების მსვლელობაზე. საკმაოდ ვრცელი დოკუმენტი არის და მე რამდენიმე მნიშვნელოვან პუნქტს გამომყოფ. დასაწყისშივე დელეგაციის წევრები შეშფოთებას გამოთქვამენ ქვეყანაში მზარდი პოლიტიკური პოლარიზაციისა და პოლიტიკურ ლიდერებს შორის კონსტრუქციული დიალოგის თითქმის არარსებობის გამო. ასევე ციტატა: პოლიტიკური მოწინააღმდეგებისგან ტრის ხატის შექმნა ჩვეულ პრაქტიკად იქცა, წერია ამ დელეგაციის დასკვნაში. და კიდევ ერთი: დასაწყისშივე პირველ ნაწილში დელეგაციის წევრები აქცენტს აკეთებენ მერეთში მომხდარ ინციდენტზე, რომელსაც 23 დღის წინ ჰქონდა ადგილი საზღვრისპირა სოფელში, და როგორც აქ წერია, გასხოვებული შეხედულებების მქონე ჯგუფებს შორის მოხდა ძალადობრივი ინციდენტი, რასაც უნდა მოჰყვეს საფუძვლიანი და მიუკერძოებელი გამოძიება. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ის კომენტარი, რომელიც ცოტა ხნის წინ გაკეთდა ინდიაის დელეგაციის წევრის მხრიდან. არჩევნები არის შესანიშნავი შესაძლებლობა უფრო გაღრმავდეს დემოკრატიული პროცესი ქვეყანაში. ჩვენი დელეგაცია შეშფოთებას გამოთქვამს მზარდი პოლიტიკური პოლარიზაციისა და დიალოგის არარსებობის გამო. შემაშფოთებელია პოლიტიკური ბრალდებები ადმინისტრაციული რესურსის არასწორად გამოყენებაზე. ბოლო ფაქტი მერეთში, ეს იყო ძალადობრივი ინციდენტი და პასუხისმგებელი პირები უნდა დაისაჯონ. ასევე საჭიროა დამატებითი ძალისხმევა იმისთვის, რომ არჩევნების პროცესის მიმართ მოსახლეობაში ნდობა გაიზარდოს. ამავე დასკვნაში ინდიაის დელეგაციის წევრები კონკრეტულ რეკომენდაციებსა და რჩევებს აძლევენ, როგორც სახელისუფლებო გუნდს, ასევე ზოგადად პოლიტიკურ პარტიებს, ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, სამოქალაქო სექტორს, მედიას. ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია არის ის, რომ წინა საარჩევნო პერიოდში უნდა იყოს უზრუნველყოფილი ყველა პოლიტიკური მხარის თანაბერ პირობებში ჩაყენება. გარდა ამისა, გამახვილებული არის ყურადღება ეგრეთ წოდებულ მასტ-ქერისთან დაკავშირებულ საკანონმდებლო ინიციატივაზე, რომელსაც პარლამენტი ახლა ამტკიცებს. და მთავარი რეკომენდაცია, რომელსაც ინდიაის აძლევს ხელისუფლებას, არის ის, რომ გადაიხედოს ვადები ან მასტქერის მოქმედების, ანუ ის იყოს მოქმედი არამხოლოდ არჩევნების დღემდე, არამედ არჩევნების შედეგების გამოცხადებამდეც. ჩვენი რეკომენდაციებია, რომ არჩევნები ჩატარდეს სამართლიანად. ასევე ჩვენი რეკომენდაციაა ყველა მხრის თანაბარ პირობებში ყოფნა, საარჩევნო პროცესის გამჭვირვალეობის უზრუნველყოფა, საარჩევნო კამპანიის დაფინანსების გამჭვირვალედ გამოყენება. უნდა გადაიხედოს და განიხილოს საარჩევნო კანონმდებლობაში დამატებითი ცვლილებები. ასევე ხელმისაწვდომობა მასტ-ქერიზე, რომელიც უნდა გაგრძელდეს არჩევნების შემდეგ. დღეს ჩვენ ასევე ინდიაის დელეგაციის წევრებს დავუსვით შეკითხვა, რამდენად თანაბარ პირობებში არიან პოლიტიკური ძალები იმ ფონზე, როდესაც კონტროლის პალატა და შემდეგ უკვე საქალაქო სასამართლო თითქმის ყოველდღიურად აჯარიმებს ერთ-ერთ მთავარ პოლიტიკურ ძალას, ამ შემთხვევაში კოალიცია ქართულ ოცნებას, ასევე მის ლიდერს ბიძინა ივანიშვილს მილიონობით ლარის ოდენობის ჯარიმებით, მაშინ როდესაც მისივე ადვოკატები ამ ჯარიმებს უკანონოდ მიიჩნევენ. როგორც ინდიაის დელეგაციის წევრებმა განაცხადეს, მათი ფუნქცია არის საგამოძიებო ფორმა პროცესის წარმართვა, არამედ უბრალოდ ინფორმაციის შეგროვება მიმდინარე პროცესებზე, თუმცა იქვე დასცინეს, რომ იმ ახალი სტრუქტურების მიმართ ამ შემთხვევაში ისინი გულისხმობდნენ კონტროლის პალატის ფინანსური მონიტორინგის სამსახურს. ზოგადად გარკვეულ ნაწილში არსებობს კრიტიკა და ის მოუწოდებს ამ შემთხვევაში ამ სამსახურს, რომ აწარმოოს მხოლოდ გამჭვირვალე და კანონიერი დამოუკიდებელი გამოძიება. გარდა ამისა, ასევე ბოლო შეკითხვა დაისვა იმ ფაქტთან დაკავშირებითაც, რომ მიეჩნია თუ არა ინდიაის და მიიღო თუ არა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ხელისუფლების მხრიდან ხდება წინა საარჩევნო პერიოდში ადმინისტრაციული რესურსების უკანონოდ გამოყენება. ეს ინფორმაცია დაადასტურა ინდიაამ და თქვა, რომ ამის შესახებ ისინი ცნობებს ფლობენ, და ერთ-ერთ ასეთ ფაქტად მათ მოიყვანეს პედაგოგების პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება სკოლებიდან, რასაც ინდიაი მიიჩნევს გაუმართლებლად და ფიქრობს, რომ მსგავსი ფაქტები უნდა შეწყდეს. თორნიკე, მადლობა. თამთა ინდიაის დასკვნაზე პირდაპირ ეთერში თამთა სანიკიძე საუბრობს.